არის თუ არა ეს მშვიდობა. ტელეკომპანია პირველის მიერ გავრცელებული კადრები ნამდვილად შემოძრწმუნებელია. ამ ვიდეოში კარგად ჩანს, როგორ ძალადობს რამდენიმე პოლიციელი დაკავებულებზე პოლიციის განყოფილებაში ჩვენების მისაღებად. სოციალურ ქსელებში საზოგადოების ძალიან მძიმე რეაქციები იყო და რამდენიმე წუთის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა განცხადება, რომელშიც თქვა, რომ ეს შემთხვევა მოხდა 2022 წელს, ხოლო ეს პოლიციელები, რომლებმაც დაკავებულებზე იძალადეს, დააკავეს 2026 წლის 23 თებერვალს. ამ ვიდეოში მოგიყვებით, რატომ არის ეს შემთხვევა და არა მხოლოდ ეს შემთხვევა სისტემური ძალადობის მაჩვენებელი შინაგან საქმეთა სამინისტროში, პოლიციაში, როგორ ფარავს სისტემა საკუთარ თავს და რა უნდა კეთდებოდეს იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევები უბრალოდ აღარ არსებობდეს. 2012 წლიდან ქართული ოცნება 14 წლის განმავლობაში მუდმივად საუბრობდა ჩვენი ხელისუფლების პირობებში, წინა ხელისუფლების პირობებში მომხდარ მძიმე შემთხვევებს. მაგალითად გირგულიანის შემთხვევა, რომელიც ძალიან მძიმე იყო და ამას ნამდვილად არავინ უარყოფს. მაგრამ ეს მხოლოდ პროპაგანდისტული გზავნილები იყო. ქართულმა ოცნებამ არაფერი გააკეთა. არ აღმოფხვრა პრობლემები და პოლიცია, შინაგან საქმეთა სამინისტრო ნამდვილ ჩაგვრის ინსტრუმენტად გადააქცია. მე მაქვს კონკრეტული კითხვები შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და პროკურატურასთან, რომელსაც ევალება თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს და დედამხედველობა. მაგალითად, რატომ არ მოხდა გენერალური ინსპექციის მხრიდან გასაჯაროება ამ კადრების და გამოძიება, დროული გამოძიება, რატომ არის დაკავებული მხოლოდ 4 პოლიციელი, რა ჩატებზეა საუბარი, ფაქტია, რომ სისტემური პრობლემას ადასტურებს ისიც, რომ არსებობს რაღაც ჩატი, რომელშიც არიან პოლიციელები, ამ ჩატში რა თქმა უნდა მხოლოდ ეს 4 პოლიციელი არ არის. ეს 4 პოლიციელი და კიდევ მრავალი პოლიციელი უშუალოდ ძალადობის ამსახველ მასალას ყრის ამ ჩატში და შემდეგ უფროსები უყურებენ ამას თუ როგორ უნდა აისახოს ეს სტატისტიკაზე. ფაქტია, რომ თვითონ ამ ციკლში მონაწილეობს ძალიან ბევრი ადამიანი, მაგალითად პოლიციის აკადემიიდან დასრულებული მინისტრამდე. პოლიციაში მოსახვედრად ადამიანმა რამდენიმე ეტაპი უნდა გაიაროს. პირველი ეს არის კონკურსი, რომელიც ცხადდება შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე. აი მაგალითად წავიკითხოთ ერთ-ერთი ვაკანსია. ეს არის პატრულ ინსპექტორის ვაკანსია, რომელიც თავარი მოთხოვნებია საქართველოს ქმედითუნარიანი მოქალაქე, სრულწლოვანი ქმედითუნარიანი მოქალაქე, ენა სახელმწიფო ენის ფლობა, ზოგადი განათლება, ინგლისური ენის A2+-ის ფლობა. უნარ-ჩვევებით არის პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობა, პუნქტუალურობა, ეფექტიანი და კომუნიკაციის უნარი, გუნდურად და დამოუკიდებლად მუშაობის უნარი, დეტალებზე ორიენტირებულობის უნარი, სტრესულ გარემოში მუშაობის უნარი. ნამდვილად პოლიციელს უწევს სტრესულ გარემოში მუშაობა, მაგრამ პოლიციელი ასევე უნდა იყოს ყველაზე მაღალი სტანდარტით იმისთვის, რომ მან დაიცვას და აღასრულოს კანონი, რომელიც წერია საქართველოს კონსტიტუციაში და სხვადასხვა ორგანულ კანონებში თუ საკანონმდებლო აქტებში. რამდენიმე თვიანი ტრენინგის შემდეგ პოლიციელი ხვდება უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოსაცდელი ვადით. პოლიციაში ტრენინგების მიმდინარეობისას მას უნდა აკვირდებოდეს ფსიქოლოგი, იგი უნდა გადიოდეს სპეციალურ ტესტირებას, მათ შორის ფსიქოლოგიურ ტესტირებას, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ შემოწდეს ადამიანი რამდენად მიდრეკილია ძალადობისკენ, იმიტომ რომ პოლიციელი შეიძლება იყო ჭკვიანი, მაგრამ მიდრეკილი ძალადობისკენ და უბრალოდ ცეცხლსროლი იარაღის ფლობის და ტარების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა არ უნდა მოქცეს სახელმწიფომ. ეს დაკვირვება უნდა ეფუძნებოდეს ზუსტად იმ საერთო სოფხედველობას, სტანდარტს, რომელიც აუცილებელია თითოეული პოლიციელისთვის. გამოსაცდელი ვადის შემდეგ, უკვე ერთწლიანი ვადის შემდეგ, მას აკვირდება უშუალო უფროსი და ამის შემდეგ იგი ხდება სრულფასოვანი პოლიციელი. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ესეთ სტანდარტებზე საერთოდ საუბარი არ არის. აქ მთავარია ის, რამდენად ლოიალურია პოლიციელი თვითონ სისტემის მიმართ და ფაქტია, რომ უშუალო უფროსების მიერ წახალისებულია სწორედ ეს ძალადობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ესეთი ძალადობა არ იქნებოდა, ესეთი კადრები საერთოდ ჩატში არ ჩავარდებოდა, ამიტომ აქ დგას პასუხისმგებლობა არა მხოლოდ უშუალოდ განყოფილების უფროსის, არამედ პოლიციის უფროსის, რომელიც რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი რგოლია შინაგან საქმეთა სამინისტროში. აქ დგას პასუხისმგებლობა იმ ადამიანების, ვინც ყოველდღიურად პოლიციის აკადემიაში აკვირდებოდნენ ამ ადამიანებს. აქ დგას პასუხისმგებლობა ზუსტად პოლიტიკური ხელმძღვანელობის, რომელიც არაფერს არ აკეთებდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იმისთვის, რომ პოლიცია არ გადაქცეულიყო ესეთ სისტემურ პრობლემად. ამ ვიდეოში ჩვენ ვხედავთ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან დეტალს. პირველი ეს არის ასაკი.
გარდა იმ ძალადობისა, რომელსაც აქვს ადგილი. ორი პოლიციელი, რომელსაც ხედავთ თუ როგორ უტყავენ ადამიანებს, მათი ასაკი შესამჩნევად არის ახალგაზრდა პოლიციელები, რომლებიც ალბათ ცოტა ხნის წინ გამოვიდნენ პოლიციის აკადემიიდან, დაასრულეს სპეციალური კურსები. ფაქტია, რომ ძალიან დიდი მონდომებით უტყავენ ჩვენების მისაღებად დაკავებულებს. ანუ რა ხდება? მათ აქვს დავალება, რომ ნებისმიერ ფასად ჩვენება მოიპოვონ. შემდეგ ეს ძალადობა გადაიღონ კამერაზე, ანუ აქ არის მესამე, რომელიც ასევე იღებს და შემდეგ ეს ძალადობის ამსახველი კადრები ჩააგდონ საერთო ჩატში, რომელიც სადღაც არსებობს. ანუ პირველი პრობლემა ეს არის ზოგადად ძალადობა და ძალიან მძიმე სერიოზული სისტემური პრობლემა. მეორე ეს არის ის, რომ ამ ძალადობას იღებენ, მესამე ის, რომ მათ აქვთ სრული კარდბლანში მიცემული თავისი უფროსობისგან და ასევე ის, რომ ეს ადამიანები უბრალოდ ჩვეულებრივი პერმანენტული მოძალადეები არიან. მომხდარი შემთხვევა, რატომ იქნა მხოლოდ აღმოჩენილი 2026 წელს. ანუ რასაკეთებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია, რომელიც მსგავს გადაცდომებზე არის პასუხისმგებელი და რატომ არ მოხდა ამ ადამიანების დაკავება. რა ჩატია ეს? ფაქტია, რომ არსებობს ჩატები, რომელშიც არის ძალიან ბევრი მძიმე ძალადობრივი კადრები ასახული. ფაქტია, რომ ამ ჩატებში არა მხოლოდ ეს მოძალადე პოლიციელები არიან, არამედ არიან განყოფილების უფროსი, იმის უფროსი, კიდევ იმის უფროსი და ზოგადად ესეთი ქმედება არის წახალისებული ყველა არა მხოლოდ საშუალო, არამედ უმაღლესი რგოლიდან. რატომ არ გაასაჯაროვა პროკურატურამ, რომელსაც ევალება ზედამხედველობა შინაგან საქმეთა სამინისტროში და მსგავსი დანაშაულების გამოძიება გენერალური ინსპექციასთან ერთად ეს კადრები? იმიტომ რომ ზოგადად პოლიციის მხრიდან ძალადობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საზოგადოებისთვის აუცილებელი მაღალი ხარისხის ინფორმაცია. მოძალადე პოლიციელი ეს არის პრობლემა მთელი საზოგადოებისთვის. რატომ არ მოხდა გასაჯაროება ამ კადრების 2026 წლის 23 თებერვალს, როდესაც ეს პოლიციელები დააკავეს. პოლიციელი უნდა იყოს ადამიანის უფლებების მთავარი დამცველი. განახორციელოს ის უფლებამოვალეობები, რომელიც არის საქართველოს პოლიციის შესახებ კანონში, გამოიყენოს პროპორციული ძალა, იყოს ორიენტირებული დანაშაულის პრევენციაზე და არა ადამიანის დასჯაზე, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი ხანია უკვე მსგავსი ისტორიები აღარ გვსმენია. ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად ისტორიებს, როდესაც მაგალითად გორში რა მოხდა, ესეც ხო სისტემური ძალადობის პრობლემა იყო, როდესაც რამდენიმე პოლიციელი გამეტებით ძალადობს და უტყავს ერთ მოქალაქეს, აკავებს სრულიად არაპროპორციული ძალის გამოყენებით, აკავებს მეორე მოქალაქეს და ეს ძალადობის კადრების, ამ ძალადობის ამსახველი კადრების შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათი სახეები დაფარული არ არის, მათი დაკავება ხდება. მე მინდა სულ მცირე სტატისტიკა წაგიკითხოთ, რომელიც ასევე თუ ჩაუღრმავდებით ძალიან შემადრწუნებელ რიცხვებზე გვესაუბრება. მაგალითად, სახალხო დამცველი 2025 წლის ანგარიში ამბობს, დაკავებულებთან გასაუბრების გარდა 2025 წელს განხორციელებული პრევენციული ვიზიტების შედეგად სპეციალურმა პრევენციულმა ჯგუფმა არასათანადო მოპყრობაზე საეჭვო 297 შემთხვევა გამოავლინა, რაც შესწავლილი საქმეების 4.5% იყო. ანუ 297 შემთხვევა 2025 წელს საერთო საქმეების დაახლოებით 5%, ანუ ზოგადად ესეთი საეჭვო შემთხვევები გაცილებით უფრო მეტია. ანალოგიური მაჩვენებელი იყო 2024 წელს დაახლოებით 4.8%, ასევე 5%. დაკავებული პირები პოლიციის მიმართ პრეტენზიას გამოთქვამდნენ 82%-ში. ანუ ამ შემთხვევებიდან, მთლიანი შემთხვევებიდან, შემოწმებული შემთხვევებიდან 297 შემთხვევაში ადამიანები ამბობდნენ ძირითადად, რომ ისინი ხდებოდნენ ძალადობის ობიექტები პოლიციის განყოფილებაში ან დაკავების დროს და გავიხსენოთ ზუსტად ის წამების მინივენები, რომელზეც ძალიან ბევრი დემონსტრაციის მონაწილე საუბრობდა პოლიციის მხრიდან. მათზე ძალადობდნენ და ეს ძალადობა იყო სისტემური. ორი ძალიან მძიმე შემთხვევა მინდა გავიხსენო, რომელიც კარგად ასახავს პოლიციის მხრიდან ძალადობას. ეს არის 15 წლის ლუკას სირაძის საქმე და ასევე 22 წლის დემუს ტურუას საქმე. 15 წლის ლუკას სირაძემ, რომელმაც კედელზე წარწერა გააკეთა, პოლიციის განყოფილებაში ძალიან მძიმე ზეწოლის ქვეშ აღმოჩნდა. იგი უშუალოდ დაკითხა გაუნძიებელმა ჩოლოიანმა და ეს ზეწოლა იმდენად საზარელი იყო ბავშვისთვის, რომ
თვითმკვლელობა სცადა. ყველაზე უფრო შემზარავი ის არის, რომ გამომძიებელი ჩოლოიანი დააკავეს სწორედ საზოგადოების ზეწოლის შემდეგ. მაგრამ რამოდენიმე თვეში გაათავისუფლეს. დემურ სტურუა, რომელმაც ასევე ვერ გაუძლო პოლიციის მხრიდან ძალადობას, შანტაჟს და ზეწოლას და ასევე თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. მან ძალიან მძიმე წერილი დაუტოვა დედას. ავქნა დედა დარჩი მარტო, ეს იყო წერილის შინაარსი. გავიხსენოთ მზია ამაღლობელი, გავიხსენოთ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც არაფერი დაუშავებია და წყლობით ხედან ციხეში მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ხელისუფლების კრიტიკოსები და პროტესტში მონაწილე თავისუფალი ადამიანები არიან. ქართულმა ოცნებამ არათუ არაფერი გააკეთა პოლიციაში პრობლემების აღმოსაფროლად. არამედ კიდევ უფრო დაამძიმა რიგითი პოლიციელის მდგომარეობა და დაუქვემდებარა კრიმინალს. გავიხსენოთ შემთხვევა, როდესაც მაგალითად პატრულ ინსპექტორს ლევან იზორიას ძმა საჯაროდ დაპირისპირებაში სამხრეების ახევებით ემუქრებოდა. პოლიციელებსაც სჭირდებათ დაცვა, სოციალური პაკეტი და სჭირდებათ ელემენტარული პირობები, რომ კრიმინალური სუბკულტურა მათზე არ ბატონობდეს და ერთი ადამიანის კულტი არ იყოს შინაგან საქმეთა სამინისტროში.